ქართველ ხალხს გამარჯვება მოპარა და ამით მოპარა ევროპული მომავალი. დიდ საშინელი იმედგაცრუება, აი არ მეგონა, ნამდვილად არ მეგონა, რომ აი იმდენად იმათ ველოდებოდი, აი დღევანდელ 27 რიცხვს, რომ გათენდება ახალი საქართველო, ახალი ფურცელი იქნება ჩვენს ისტორიაში, რაღაცა ბედნიერებისკენ და წინსვლისკენ და აღმოჩნდით რუსეთის უკანა ეზო. გაბრაზებული ვარ, იმედგაცრუებული ვარ, აი მეტირება, რომ შეიძლება ეხლა ვლაპარაკობ, მაგრამ გულში მეტირება, იმიტომ რომ იმედი არა მაქვს, მომავლის იმედი არა მაქვს. მე ეხლა წავალ ემიგრაციაში, ჩემი შვილებიც მაგას ამბობდნენ, რომ ჩემ ოდნებზე ვზივართო, თუ კი სხვანაირად დამთავრდება არჩევნებიო, ჩავალაგებთო ჩვენ ბარგი ბარხანას და წავალთო ჩვენცო საზღვარგარეთ. ვინღა დარჩება?